Vasila Mashukeli, პირველი ქართველი კინემატოგრაფისტი, ასე ქვია დოკუმენტურ ფილმს, რომლის ჩვენება ციკლის მწვანე ყვავილას საზოგადო მოღვაწეთა პანთეონის ბინადართა სავანე ფარგლებში გაიმართა. ფილმის შემოქმედებით მას სტუდიამ ლაზარეს აღდგინება წარადგინა. Paralelurat გამოიფინა დოკუმენტური მასალები პირველი ქართველი დოკუმენტალისტის პირადი არქივიდან. ღონისძიებას სასულიერო პირები, ხელისუფლების წარმომადგენლები და დაინტერესებული მოქალაქეები დაესწრნენ. Vasil Amashukeli 1886 წლის 14 მარტს ქუთაისში დაიბადა. აღნიშნავთ Vasil Amashukelis 1886 წლის თავს. წელს 45 წელი გავიდა მისი გარდაცვალებიდან და ამ დღეს ამაშუკელობა გოგი დოლიძის ინიციატივა იყო. ძალიან დიდი პიროვნება იყო ბატონი ვასილი და დიდი კვალი დატოვა ქართულ კინოში. ეს ფილმი არის აღიარებული როგორც პირველი სრულმეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმი სოფლიოში ასე ცნობილ პიროვნებაზე. ფილმი გააკეთა შემოქმედებით მას სტუდიამ ლაზარეს აღდგინება. ჩვენი მუზეუმი ჯარისკაცის მამა კინო მუზეუმია იგივე ასე შეიძლება ითქვას და ვიმუშავეთ არქივზე ნიუჩენტ ბინას ჩვენთან ბატონ რეზოს მუზეუმში. აღნიშნული ღონისძიება დღევანდელ დღეს ეძღვნება ამაშუკელის დაბადების დღეს. აღნიშნული სერიების ფილმის ჩვენება გამართება კინოთეატრ საქართველოში. ეს გახლავთ ახალგაზრდული ინიციატივების ფარგლებში დაფინანსებული პროექტი. ხოლო გამოფენას რაც შეეხება, სერიების გადაღებისას იქნა აღმოჩენილი უამრავი ფოტო და ვიდეო მასალა, ასევე წერილები, მოგონებები ამ ადამიანზე, რომელიც ბუნებრივია აუცილებლად ნაყოფიერო გამოფენილი და ფართო აუდიტორიისთვის დაჩვენები, მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო მასალა წარმოდგენილი და აუცილებლად ურჩევ ყველა მსურველს რომ დაათვალიეროს იგი.